ჩვენ მუდმივად მოვუწოდებთ საქართველოსაც და უკრაინასაც, რომ მნიშვნელოვანი საკითხები პირადად განიხილონ და არასაჯაროდ, ასე უპასუხა საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა კელი დეგნანმა ჟურნალისტების კითხვას, რომელიც შეეხებოდა საქართველოში უკრაინის საქმეთა დროებითი რწმუნებულის ანდრეი კასიანოვისა და უკრაინის რადას დეპუტატის ალექსეი გონჩარენკოს განცხადებებს საქართველოს მიერ უკრაინისთვის იარაღის მიწოდებაზე მოთხოვნას. კელი დეგნანის თქმით, ძალიან სენსიტიური დროა, როდესაც რუსეთი წარმოებს ომს უკრაინისთვის დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტის დასართმევად. დეგნანის განცხადებით, ყველა დიდ სტრესსა და ზეწოლას განიცდის. ჩვენ მუდმივად მოვუწოდებთ საქართველოსაც და უკრაინასაც, რომ ეს მნიშვნელოვანი საკითხები პირადად განიხილონ და არა საჯაროდ. ეს არის ძალიან სენსიტიური დრო, როდესაც რუსეთი აწარმოებს ომს უკრაინისთვის დამოუკიდებლობის და სუვერენიტეტის წასართმევად. ასე რომ ყველა დიდ სტრესს და ზეწოლას განიცდის. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სთხოვა ყველა თავის პარტნიორს და მოკავშირეს, ნახონ რისი გაკეთებაა მათთვის მოსახერხებელი უკრაინის მხარდასაჭერად. და საქართველომ ბევრი რამ გააკეთა, განსაკუთრებით ჰუმანიტარული თვალსაზრისით, საერთაშორისო ფორუმზე ხმის მიცემით. მნიშვნელოვანია, რომ თითოეულმა ქვეყანამ გადაწყვიტოს, რისი გაკეთებაა მოსახერხებელი მისთვის. ფიქრობ, რომ ყველა ძალიან კარგად აცნობიერებს იმ სენსიტიურ სიტუაციას, რომელშიც საქართველო იმყოფება, რადგან თქვენი ტერიტორიის 20% ოკუპირებულია რუსეთის მიერ. ასეთია კონტექსტი და ჩვენ კიდევ ერთხელ მოვუწოდებთ საქართველოს და უკრაინას, განიხილონ ეს საკითხი პირადად.